Credit Suisse's management is დაუფარავად აშანტაჟებს ივანიშვილს და მიზანმიმართულად დაანგრევს საკუთარი ბანკისა და შვეიცარიის საბანკო სისტემის იმიჯს. ეს იმ სტატიის სათაურია, რომლის გამოქვეყნებაზეც ბიძინა ივანიშვილს ევროპულმა პრესამ ისევ უარი უთხრა. ინფორმაციას ამის შესახებ იურიდიული კომპანია MKD ავრცელებს, რომელიც შვეიცარიულ ბანკთან დავაში ბიძინა ივანიშვილის ინტერესებს იცავს. ვრცელ სტატიაში ივანიშვილის და ბანკის დავის ახალი დეტალებია აღწერილი. ყოფილი პრემიერი აცხადებს, რომ მას თანხის დახარჯვა ქველმოქმედებაში სურს, თუმცა შვეიცარიული ბანკი ივანიშვილს ფულს ამჯერად ახალი მოტივით არ უბრუნებს. ეს შთამომავლობაზე ზრუნვაა. MKD ამტკიცებს, რომ უკრაინაში ომის დაწყების შემდეგ Credit Suisse-ის ტრასტის მოქმედების ლოგიკა შეიცვალა. კერძოდ, საუბარია იმაზე, რომ ივანიშვილმა ბანკთან დავის წამოწყების შემდეგ თანხების დიდი ნაწილი სხვა შვეიცარიულ ბანკში გადაიტანა, თუმცა აქტივების მმართველად დარჩა ისევ Credit Suisse-ის ტრასტი. იურიდიული კომპანია აღნიშნავს, რომ ტრასტის ვალდებულება და მისი არსებობის ერთადერთი ფუნქცია მისი ბენეფიციარების ინტერესების სასარგებლოდ მოქმედება. Trust, რომელსაც ბენეფიციარების თანხების დაცვა ევალებოდა, 10 წლის განმავლობაში მსგავს არაფერს აკეთებდა და სწორედ მათი მართლობის განმავლობაში ბენეფიციარის ზიანმა მილიარდ ამერიკულ დოლარს გადააჭარბა, რაც მარტივად მტკიცდება ბერმუდასა და სინგაპურის სასამართლოებში. მათ თავიანთი ფუნქცია არათუ სრულად, ნაწილობრივადაც კი ვერ შეასრულეს. ამის შემდეგ კი იუმორისტულ ჟანრს მიკუთვნებულ შემდეგ საკითხებს შეგახსენებთ და შევაჯამებთ იმავე დასკვნის გამოტანის გამარტივების მიზნით. პირველი, ბატონი ივანიშვილი, როდესაც ითხოვს თანხის საქველმოქმედო ფონდში გადარიცხვას, პასუხი მისდის, რომ ის ძალიან დიდ თანხას ხარჯავს ქველმოქმედებაში და შვილებზე შეიძლება არ იზრუნოს. მათ რაიმე დააკლო და ამიტომ თანხას ვერ გადმოგირიცხავო. როდესაც პასუხად ბატონი ივანიშვილი უცხადებს, თავად გაანაწილეთ თანხები, როგორც საჭირო ჩათვლით ჩემს ოჯახზეო, რაზეც წინასწარ გეთანხმებითო ამაზე პასუხი აღარ ყოფილა. მეორე, Credit Suisse-მა კიდევ ერთი ახალი ბარიერი შექმნა და ტრასტის სამართავად მესამე პირებს გადასცა. თუკი მათ განცხადებას ვენდობით, ერთი წელიწადია ბატონი ივანიშვილი დაჟინებით კითხულობს, თუ ვინ მართავს მის ფულს, ვის უხდის ფულს მისივე აქტივების მართვისათვის, რასაც ისეთივე დაჟინებით არ პასუხობს Credit Suisse, ხოლო კლიენტი ღებულობს ამ უცნობი პირების ხელმოწერილ დოკუმენტებს, ისე რომ ამ ქვეყნად ვერავინ გაარკვევს, თუ ვის ეკუთვნის ხელმოწერა. მესამე, ბანკმა რომ ვეღარ ნახა ვერანაირი საბაბი თანხის გადმორიცხვაზე უარისათვის, ვეღარც გადმორიცხვის დანიშნულება, ვეღარც ევროპარლამენტის რეზოლუცია, ვეღარც სასამართლოსათვის მიმართვის აუცილებელი წინაპირ რობის საკითხი, ვეღარც ის, რომ თანხის გადმორიცხვა ტრასტის დახურვას გამოიწვევდა და სხვა ყველა საკითხი რომ ამოწურა, შემდეგ მიადგა ბოლო მიზეს. დაუბადებელი შთამომავლები რომ არიან, მათ ზრუნვაზე არ არის კარგად გათვლილი თქვენი მხრიდან თანხის გადმორიცხვის მოთხოვნაო. უპოვარი არ დარჩნენ ბავშვები, რომლებიც მომავალში დაიბადებიანო.